მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო. ასეთ თემაზე. მოდით ნახოთ, რა მოდის თქვენს ბედის ხაზზე. რა არის დაწერილი სცენარი უკვე? Რისი შეცვლა შეგიძლიათ და რისი არ შეგიძლიათ? Რა უნდა შეცვალოთ და რა არ უნდა შეცვალოთ? Ვნახოთ აბა, საინტერესოა ხო? თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო, ძალიან საინტერესო ტაროა, მინდა გითხრათ და ეს ტარო ჩვენ გვაჩვენებს თუ ბედის ხაზზე რა მოდის. აი ესე. Რა შეეხება შენს ჯვარს, რომელიც მიკეთია? Zogs mosțons rom miketia jvari, zogs ar mosțons da damcinis rom rato miketia jvari, rotsa taros vkideb khels da ase shemdeg. Chemo kargo, soret taros ro vkideb khels, imito miketia jvari. Tarosdan rom ar mkhondes sakme, jvars ar gaviketebdi. Nakhit ramdeni damtsavi maqs, santeli, bizonis jvali, jvari, labradoritis ბეჭედი ქვა, აი აქ კიდე ტყავის სამაჯური, კიდევ ჯვარი მაჯაზე. აი ასე. დიახაც, უნდა დავიცვა ჩემი თავი, იმიტომ რომ ტარო იზიდავს ძალიან დიდი ოდენობით, თუ როგორ გითხრათ, დიდი დოზით ენერგიებს, სხვადასხვა ენერგიებს. ეს შეიძლება იყოს კარგი ენერგიები, მაგრამ ამ კარგი ენერგიებთან ერთად არის ცუდი ენერგიებიც. Და მე რომ დაცული ვიყო, ამიტომ აუცილებელია ჯვარიც და სხვადასხვა თილისმები და სხვადასხვა რაღაც ესეთი ქვები და საშუალებები. აგრეთვე ლოცვები. Და სანთელი ხო, სანთელი არის უნიკალური დამცავი საშუალება, რომელიც ადამიანებს იცავს ნეგატიური ძალებისაგან. Ხო, ესე იგი ვსაუბრობთ რაზე? Ვსაუბრობთ თქვენს ბედის ხაზზე დაწერილ მოვლენებზე. Რა მოდის თქვენკენ? Რა უნდა გაითვალისწინოთ? Რისი შეცვლა შეგიძლიათ, რისი არ შეგიძლიათ და ასე შემდეგ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Აი ეს. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ჩაიფიქრეთ, რაც გინდათ. თქვენი ყურადღება საითაც მიდის, იქით მიდის თქვენი ენერგიაც. ეს ხო გახსოვთ? წარმოიდგინეთ, ეხლა რა მხელა ენერგია მოდის აქეთკენ და მე ეხლა არ უნდა ვიყო დაცული, რა თქმა უნდა, უნდა ვიყო დაცული. Და პირველ რასაც გადავიწერ. აი ესე. დავიწყოთ. თქვენ როგორ ჩანხართ, თქვენ როგორ ხედავთ წრიული ტარო? ნახოთ. ერთი არკანი, მეორე და მესამე. როგორ ყარები ხართ სამყაროს, რაკაც აქაც კი ამოხვედით, ნახეთ როგორ სამყაროს საყვარელი შვილი ხართ თქვენ. მიამიტი, გულუბრყვილო, სუფთა სულის ადამიანი, კეთილი, სიკეთით სავსე გულით. თქვენ უყვარხართ სამყაროს. როცა დაცემულ ხართ, ფეხზეც წამოუყენები ხართ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ გამოიყენოთ ეს ბოროტად. თითოეული შეცდომა თქვენ უნდა გამოიყენოთ შემდეგ სწორი ნაბიჯების გადადგმისთვის. თითოეული შეცდომა, თითოეული განსაცდელი, ეს უნდა იყოს თქვენი გამოსწორების. შემდეგი არკანი. ეხლა ჩანხართ აი ასეთნაირად, ნახეთ, თავს გრძნობთ რაღაცნაირად. აი თითქოს გამოუვალი სიტუაცია, თითქოს რაღაცა შეშინებული, დამფრთხალი, როგორ მოვიქცე, არ ვიცი, საკუთარ თავს ეუბნებით. Ну თუ გამოვალ ამ ჭიხიდან, გამოვალ ამ მდგომარეობიდან, დავაღწევ თავს, შეხედეთ, ნახეთ. აი ესე ჩანს ეს ადამიანი. მაგრამ აქვე გაითვალისწინეთ, რომ
სამყაროდან რა სამყაროს მიმართ რატომ ხარ ზურგში ქცეული? ღვთის ტაძარი, ეკლესია. რატომ ხარ ზურგით შექცეული? რატომ არ გახსენდებათ ღვთის ტაძარში შესვლა და სანთლის დანთება ჩემოკარგებო? რატომ გავიწყდებათ? Mere gikvirt rom bedi ar gtsqalot, mere gikvirt rom bedma zurgi shegaktsiat. Tkven tu ar gaxsolt samqaro, samqaros exsomebit, rogorts vikcevit chven, ise gvekceva samqarots. Gamovaskhivebt siqvaruls, samqarots siqvarulit dagvitkeba, gamovaskhivebt agresias, samqarots agresiit dagvitkeba, gamogvigzavnis avanqopobas da sneulebas. Mesami arcani, mesami arcani, ak chanhart, ese igi, ese aris gamotsova, nahet samqarodan gamotsova, rasats itkhovs tkvengan samqaro, tkvengan saktsiels, ese aris, ese igi, tkven marto chanhart, ai ak, minda gitkhart, rom marto khart, ese igi, piradi sagitkhebi, nahet, dartshi khart tkven, dardobt tkvens pirad sagitkhebs, tkvens romantiul sagitkhebs. Și să vă amintesc partenerul dacă aș fi rebuli să aibă trebuie. Până surat, ce ni vrea hart magram, ai partenerul tema, ba ragit hrat verarisi se sahar bielot, că rog, agi harept guls. Da, zegi, am asta dacă aș fi rebuit, ar fi se tiraga țarom, nu nerviu lopt, el a peric argatic neba, nu nerviu lopt, es araris sa nerviu lopt. Aba vnahot, satitaut, ai am sa marganze, ჩამოვყვეთ პირველი აი თქვენ რო ესე გიყურებთ და რო უყარხართ სამყაროს აბა ნახოთ აქ როგორ ხედავთ ნახეთ ახლა აქ ესეთი სიტუაცია ჩანს მომავლიდან იმიტომ რომ მარჯვნივარი გადახრილი ეს ბედის ხაზზე მომავლიდან მოდის ცოტა არ იყოს უსიამოვნება, შეიძლება ეს უსიამოვნება იყოს დაკავშირებული სამსახურთან, ან ჯანმრთელობასთან. Აი, გაჩვენებთ ახლავე, თუ ვიგონებდე. Აი. Აი, ნახეთ. Ეს არის გადახრილი, ნუ მე ესე ვხედავ ჩემ და მან არ ვიცი ახლა როგორ ჩანს. Მარჯვნიდან მოდის, ანუ მომავლიდან, ბედის ხაზი არის ეს. Ან ქირურგიული ოპერაცია გჭირდებათ, ან რაღაცა საკითხში მარცხი. ყოველ შემთხვევაში ესე წერია თქვენს ბედის ხაზზე. Ამისი შეცვლა შეგიძლიათ. ვარიანტებით. ვარიანტები არის უამრავი. Როცა იცით, რომ აი ესე უნდა მოხდეს, ხო, უკვე თქვენ სხვანაირად მოიქცევით. Თქვენ მომავლიდან ჩანს ღელვა, ნერვიულობა, ჯანმრთელობის პრობლემა, შეიძლება სამსახურის პრობლემა, ნუ რაღაცა პრობლემა. Ეს უკვე თქვენ უკეთესად გეცოდინებათ. Ეხლა ეს უცბად არ დაიწყება, შეიძლება დაწყებულიც არის უკვე. უკვე გეცოდინებათ თქვენ, აი, რაში ხართ სუსტად? ჯანმრთელობის სფეროში, სამსახურში, კარიერულად, ფინანსურად, ოჯახში, შეყვარებულთან თუ სად? Da, ai amis mihedvit, ai am speroși, am concretul speroși, șețulit midgomeps. Ai da ușat geamte lobis tematuaris. Mi accept geamte lobas uratrebas, mi hoalte echimtan. Da, geniș n-avem urna lobas droulat. Ok, smit. Dar o cina se gwehmareba. Zina s-ar vigept, rar rogor. Ritiețudi. Უკვე გეცოდინებათ, რომ ბედის ხაზზე ესე წერია, მაგრამ თქვენ, თქვენი ვარიანტებით შეცვლით აი ამ მიმართულებას. Ისე რომ, აი ნახეთ, აი ეს უნდა შეიცვალოს თქვენი მიდგომით. Ეხლავე უნდა დღეიდანვე უნდა დაიწყოთ ამაზე ფიქრი. Როგორ შეცვალოთ, როგორ ჩაანაცვლოთ აი ეს რაღაცა დაწერილი, ბედის ხაზზე დაწერილი აი ეს რაღაცა საკითხი. Ეს ამბავი, ეს ინფორმაცია, რომელიც მოდის და გიახლოვდება თქვენ მომავლიდან. Მე ეს არ ვიცი, ერთ კვირაში მოახლოვდება თუ ერთ თვეში,
magram momavlidan modis. Arts ise akhlos ar aris, imitom rom maksimalurat gadatseuli, ai ese. Maksimalurat gadatseulia. Ekhla es khuna tsamovides, ai ase, kho? Amas kho sjirdeba dro. Ase ro akari. Tken gaqt dro, rom shesabamisi variantebi chartot. Da, ze vtkat moemzadot meti pozitivit, meti rtsmenit, meti siqvarulit, meti energetikit. Da meti siptkhilit. Es rat sheekheba amas. Shemdeg gadavidet ekhla am sakitkhze. Tkven ak chankhart ai ese. Kho khmlebshi, khmlebia irgulu shemojaruli. Khmlebi ekhla ra aris taroshi ekhla ve agekhnit. Es aris situatsia. Goneba, azrovneba ro ai ვერ კარნახობთ აზროვნებ, ვერ კარნახობთ ფიქრი, ინტუიციაც ვერ კარნახობს, რომ როგორ უნდა მოიქცე, როგორ გამოხვიდე ამ სიტუაციიდან. Მაგრამ გამოუვალი სიტუაცია არსებობს, არ არსებობს, შემოკარგებო გამოუვალი სიტუაცია, სანამ ცოცხლები ვართ. თქვენი მოქმედებით, თქვენი ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმით გამოხვალთ ყველანაირი სიტუაციიდან. Da, კიდევ და კიდევ გიმეორებთ, გაიხსენეთ სამყაროს უზენაესი ძალების არსებობა, ღმერთი და ნუ რაც გინდათ ის დაარქვით თქვენ, თუ თქვათ გეთაკილება და ცხვენიათ ღმერთის დარქმევა და უფალის ხსენება, მაშინ სამყარო თქვით უზენაესი ძალები, ენერგიები, გესმით, ეს მთლიანად ჩვენ ვართ ენერგიებში. Ის წუხილი, ის სიხარული, ის ნაბიჯების გადადგმა, ეს ლაპარაკი, ეს ყველაფერი არის ენერგიები. Da, am energieb, ჩვენ ვიღებთ სამყაროდან, aba საიდან ვიღებთ ჩვენ amas. Energetikuli arhebis საშუალებით. Amitom geunebit rom. Dadekit samqarosdan akhlos, an meditatsiebit, an lotsvit, an esaubret, ai ese, rotsa ganmartovdebit, esaubret. Esaubret tkveni enit. Chemo mparvelo angelozebo, chemo zetsiurom parvelo zalebon, ai rats khart. Rad tu gina, rad vici, rad gina ti daru, tu da, tu gina darkvit mama, tu gina darkvit deda, nu rad gina ti darkvit is, kveni sitwebi, da esa upret. Tu e nahal trugori da hmareba tsamova, samgarodan. Ubrod, samgaros da nahitrum tkven is gahsoft. Shvara periara risajiro tkventis. Da mere nahal trugori madli da rugori da hmareba tsamova tkvense. Zurgit nuhart samqarostan, nuhart. Ghtis tadzari, romelits tkven zurgs ukan aris. Miviçqebulia tkvengan. Da kide rats sheekheba santlis dantebas. Santeli es aris zalyan mishnelovani tema. Santlis ali, mit umetes rotsa eklesiouria es santeli. Shesanishnevat anadgurebs da tsvavs negativur energieps. Ginda binashi, ginda biovels asuptavebs gadasarevat. Gvitsavs shuriani tvalisgan, jadosgan, uarqopiti energiebisgan, avadmqopobisgan, visats atsuxebs guli, visats atsuxebs farisebi jirkvali. Ese daidgit tsin, ogot arasodis ar datovot santeli marto da ar gakhvidet otakhidan. Mains tsetskhlia, raitsit. Sanam ar chaiqveba bolomde, manamde ijekit ese. Cetxlis ali, ase vtkvat, ihvevs, ai uarqopit energieps, rats aris chvens biovelshi. Uarqopiti energiebi, rogorc natelmkhilvelebi amboben, aris seri ruhi peris. Saertot bioveli unda iqos zalyan ise kamkama perebis, tsisartqelas perebis unda iqos. Tu romelime pers aqs shereuli, ai eseti ruhi ch'uchqis peri. Ჭუჭყისფერი, მაშინ ესე იგი აი ეს ენერგეტიკული არხი არის დაზიანებული ან დაბინძურებული. ყველა ენერგეტიკული არხი სულ 7 ძირითადი ენერგეტიკული არხია, რომ იცოდეთ. 7 ძირითადი ენერგეტიკული არხი, საიდანაც ვიღებთ ჩვენ კოსმიურ ენერგიებს. Თუ რომელიმე ენერგეტიკული არხი გამოვა წყობიდან, ის ადგილი არის იწყებს დაავადებას. Ის ადგილი ზარალდება, იმიტომ რომ მასში ვეღარ ხდება შეღწევა, აი ამ კოსმიური ენერგიის ღვთის მადლის, ასე ვთქვათ, ღვთის მადლი, ანუ კოსმიური ენერგია. Ეს არის ერთი და იგივე. Ხო, შემდეგ
Raci e reba iac, tu ai gamovali situația romarde rupi crop, tu ai gamovit, am tu mare obida, nu, abav nahot, eha, avihot, amovihot, ake dan eha. Erti argan, dar risit kvasur sabataros. Sit kvasur. Nahot. Tkventuis. Situații dan gamosla. Ცოტა ფინანსურად დაზარალდებით, მაგრამ ეს რას ახსენებელია იმასთან, რასაც გადარჩებით. ხო გესმით? ცოტა ფინანსური ზარალი არის, რაღაცა წარსულში გადადის ფინანსური კეთილდღეობა, მაგრამ არა უშავს თქვენი კეთილდღეობა თქვენზეა დამოკიდებული. მოთმინებით, ყველაფერი კარგად იქნება და a თქვენ დიპლომატიური მიდგომით რაღაცა აი ძალიან ისეთი ჭკვიანური ვარიანტი უნდა ჩართოთ, იცით, მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, მეტი მხნეობა, მეტი რწმენა. რწმენა, მეტი რწმენა. Რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ყველაფერი სამყაროდან ხდება. Ის ავადმყოფობა გინდათ, ის დაუშვათ უსიამოვნება თუ აი ყველაფერი რა, ყველაფერი ხდება სამყაროდან. Გაკვეთილია თითოეული უსიამოვნება ჩვენთვის. Და თითოეული განსაცდელი ჩვენ გვაჩვენებს რომ აი შენ ეს ვერ გააკეთე სწორად და ამიტომ მე გიგზავნი აი ამ გაკვეთილ სამყარო გვეუბნება. Შენ არ გადადგის სწორი ნაბიჯი და ამიტომაც მოხდა ეს. ხო გესმით? Ეს არის სამყაროს მიერი გაკვეთილი. Ისე სპეციალურად ზევიდან არავინ არ ჩამოვა და ესე არ აგვიხსნის რომ აი შენ სწორად არ იქცევი და ასე და ასე შემდეგ. Შეიძლება ვიღაცა ადამიანი გამოგვიგზავნოს სამყარომ და აი კონკრეტული ადამიანის ენით გითხრას ეს. Ან ტარო საშუალებით, ან ტელევიზიის საშუალებით, რაღაცა ინფორმაციის საშუალებით გესმით, რასაც მოისმენთ. სხვადასხვა, ამიტომ მიაქციეთ ყურადღება მინიშნებებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Შემდეგ, აი ნახეთ, ამოვიდა მესამე არგანი. აქ ჩანხართ თქვენ პირადი საკითხები, მართალია, არ არის მოწესრიგებული თქვენთან. Და ფინანსური მდგომარეობაც გაჩერებულია, ნახეთ. Და ცოტა არ იყოს მოწყენილი ხართ, უიმედოთ ხართ, მაგრამ აი ზუსტად აი ეს უიმედობა ის რომ თქვენ ხართ რწმენაში არ იმყოფებით, თორედ თქვენ რომ იყოთ რწმენაში, უიმედობა არ გექნებოდათ. Აბა ნახოთ. Ნახოთ, შევხედოთ, აბა. Ადამიანი რომელიც რწმენაში არ არის. Ნახოთ, გადარჩენა. კი ბატონო, ნახეთ. Აი, ამოვიდა ეს აშკარად ავანტყოფობის თემა. ნახეთ, აქ ჩანს გამოჯამრთელება, გაჯანსაღება. ყველაფერი კარგად იქნება. რაღაცა დრო არის საჭირო, რეაბილიტაცია, რეანიმაცია, ასე ვთქვათ, აღდგენა. აღდგენა, გასუფთავება თქვენი სივრცის. Ყველაზე კარგად სივრცე, ბიოველი, ენერგოინფორმაციული ველი სუფთავდება განსაცდელით, ავადმყოფობით. Თუ თქვენ დღეს ავადხართ, ესე იგი თქვენი ენერგოინფორმაციული ველი საჭიროებს მნიშვნელოვან გასუფთავებას. Არ შეგეშინდეთ ამ განსაცდელის, მიიღეთ როგორც სამყაროს მიერი კანონზომიერება. Არ შეგეშინდეთ. Ай, აქ დგას თქვენი სურვილის მიღწევა და ალბათ თქვენი სურვილი არის ის, რომ გამოჯამრთელდეთ ხა. Ამის მიხედვით სხვა არაფერი არ არის. Ეს არის ჯამრთელობის არკანი უფრო. ჯამრთელობის და სივრცის გასუფთავების. Და მოდით კიდევ ერთ სამარგანს ამოვიღებ. Როგორ ხედავთ თქვენ, აი მაგათად ერთ წელიწადში. Როგორ ხედავთ თქვენ ერთ წელიწადში. Ანუ მომავალ წელს. ერთი, ორი და სამი. გადმოვატრიალოთ, გადმოვატრიალოთ. წყალქვეშა დინებები გამოჩნდა. Თარული გრძნობები თქვენი, თქვენი გრძნობები, ასე ვთქვათ, აუსრულებელი გრძნობები, აგრეთვე ორგულობას გაიგებს თქვენს თქვენი პარტნიორიდან, ეს ცოტა არ იყოს გაგანერვიულებთ, ამას ვამობ მე, ну, სადღაც ერთი წლის განმავლობაში.
Kibatono, nerviuloba da emoțiebi chans, ai am sagit tanda gavșirebit, magram es pe la pericai, vizat, tkven amas mihutebit, rom zalient uilat nerviulobta, nerviuloptit. Da, bolos nahot ganta visuprebuli tkven, avela nairi, ai am sa nerviulosagan, nahot, da, rogurhed, amasat avireb barim, amirs. Da, sunt salge amovireb, arteps. Ese igi chven gva intereseps rom tkven tkveni suli damshvitdes daqnardes bolozabolos monakhot tkveni adgili nakhot tkveni adgili nakhot bonakhot nakhot nakhot tkveni adgili rom monakhot da damshvitdet. Alcoșa din ebebi. Aha. Samhoro Girchevtrom s-a tot simșuide și inaciunut. Da, ovelgvari ghelvisgan da nerviulobisagan tavi sheikavot. Es umetesat eheba emotsieps, gznobebs. Gznobebs. Tsalkvesha dinebebi amovida ak. Tkveni momavali chans, shveniri kargi finansuri sidzliere. Dabavnakhot kidev amasan dakavshirebit. O, ra magaria. Როგორც იმპერატორი ისე ამოდიხართ. Მე მგონი ეს უფრო კაცებს ეხებათ. Როგორც იმპერატორი, აი ძლიერი რა, ძლიერი პიროვნება ამოდიხართ. Ადამიანი რომელიც ყველაფერს აი ამას გადალახავს, იცით, რაღაცა წინააღმდეგობებს ძალიან თავისუფლად და მისთვის არაფერი არ არის გადაულახავი. Რა თქმა უნდა, აი ამას ველოდებოდი თითქოს. Აი ნახეთ მომავლიდან, აი ესე იყო, აი. Აი ესე იყო. Momavlidan modis didi siharuli, didi kmaqopileba, ese modis, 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 modis da mogiakhlovdebat. Magram es ari ak. Magram tkvens gzazia. Tkvens gzaze. Tkvens bedis khaze. Ese tsamova, tsamova da mogiakhlovdebat. Ai ese. Mengoni khedavt rom zeimia, kho, sulieri zeimi. Adamiani romelits ხარობს, მაგრამ ამ ადამიანთან ერთად კიდევ სხვებიც არიან, ალბათ ოჯახის წევრები, სავარაუდოდ. Მოკლედ სამიანი ციფრი, ეს არის ხთიური ციფრი, სამი ადამიანი, სამება. ბარაკა, ხვავი, ნუ რა ვიცი, ყველაფერი მოიაზრება ამ არგანში. Გამარჯვება, გამარჯვება. Აი ესე, მომავლიდან. Მართალია, რაღაცა გზა გაქვთ თქვენ გასავლელი, ცოტა არ იყოს სანერვიულო. Ეს შეიძლება ეხებოდეს სამსახურს, ფინანსებს, ჯანმრთელობას და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენ ჩანხართ აი ესე გაძლიერებული. Საერთოდ იმპერატორი ქალის შემთხვევაშიც და მამაკაცის შემთხვევაშიც იკითხება როგორც ძალა, სიძლიერე, დაძლევა რაღაცა პრობლემების. Და ორივე ერთად კი ეს არის ძალიან კარგი ინფორმაცია. თქვენ დაძლევთ აი იმ ძირითად პრობლემას, რა პრობლემაშიც იმყოფებით ეხლა. Da, ra problema შეიძლება წარმოიშვას, აი ნუ აი ამ ბედისწერის ხაზზე, ახლო მომავალში და მოდის თქვენგან აი ეს კმაყოფილება. Აი ესე შემოგარგება. Ესეთი ინფორმაცია მოდის მომავლიდან თქვენთვის, თქვენთვის გაიშალა წრიული ტარო. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვება ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599-777-343. ვიმეორებ 599-777-343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Და სანთელიც ჩაიწვა.
Și găsesc ce am telefonul numărul 599 577 383. Minda gisurot jamtveloba, bedinireba, kargat qopna da ghtishetsevna konodet. Momaval shekhvetrat.